შემოხდა რომ მე ხა რადგანაც კაპიტანი ვიყავი, შემოხდა რაღაცა ცალკე ოთახი, ეგრე იყო გათვლილი პროტოკოლით რა, ერთკაციანი ოთახი რაღაც დიდი იქ ერთი ბოლო თამაში არის ავსტრალიის, ეს ცალკე აბაზანა, აქე ცალკე ის ვერანდა რაღაცა ის ეს და გოლფის მოედანზე ვარ თან და ნორმალური სასტუმრო ეს ვიზუო. ხამე წევარ. ბიჭო რაღაცა ხმამის. რა ხმა არის, ნუ რა არის მეთქითო. მეთქი ძაბვა ხო არა ხან ახლა მოდი აი იმაში რომ შეაერთებ, რა ქვია ქართულად არ ვახსოვს, ყურცხვიტა თუ რა ქვია, დენცვიტა თუ რაღაცა მაგარი. ნუ ჩვენ თქვაც ლეშტეპსელში რა შეა. ლეშტეპსელში მოკლედ დენცვიტაში რომ შეაერთებ ხან ახლა ხმა ვეთ ეგ ხო არა რამე ეს გავიხედე და ტუმბო იდგა საწოლის გვერდზე და არ ვიცი მაგხედა ტარაკანა მე ახოს არ მიახავს არა გავხედე თვალებში ჩავხედე ის აი ტარაკანა წამოხტი ეგრე ვა მეთქი უნდა მოვკლა და სადღაც გავა შეძურა სადღაც და ვეღარ და იაპონური მულტფილმები თელი ღამე ესე ვიჯეკი ვეძებდა ტარაკანას მეთქი კაროჩი თან იაპონური მულტფილმები რა ხო იცი რაღაც ანიმე ანიმე ხო სული რო დაიმენა ეგ შეხედე ეგ იყო ოღონდ ტარაკანა